აღსრულების ეროვნული ბიურო ქართულ ჯგუფისგან და ბანკი ქართულსგან სააქციო საზოგადოების აქციონერთა ვინაობის შესახებ ინფორმაციის დროულად მიწოდებას თხოვს. აქციონერთა შესახებ ინფორმაციის მოთხოვნა ქართულ ჯგუფს საახსრულებო ბიურომ გუშინ გადაუგზავნა აღსრულების ეროვნული ბიუროს. წარმოებაშია თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი საახსრულებო ფურცელი, რომელთა თანახმადაც ბიზნა ევანიშვილს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ აეკისა ჯარიმის სახით თანხა 74.325.065 ლარის ოდენობით. Როგორც ცნობილია, ივანიშვილი ჯარიმის გადახდაზე უარს ამბობს. Ozdaertinis, sasamartlo gadaqvatilebis shesasrulblat, Tbilisis saaksrulo biuro mimarta saaktsio sazogadoba kartul jgups da mostkhova informatsia aktsionerta vinaobis dasadgenet. Miukhedavit imisa, rom aghnishnuli motkhonis shesruloba ar tsarmoadgendes sirtules da drois mtsire monakotshi iqo shesazrebleli mis shesruloba kartul jgupis mier amdromde arsruldeba motkhona. Aksrulobis eronuli biuro imets itobs, rom kartul jgupi sheasrulobs kanonit motkhonas. Kanonit ravadebshi ravadabietset tkon investitsio es informatsia moezodebina. Ravadabs. Ეს იყო ის განცხადება, რაც იქნება გარკვეული, რომ ჭირდება ინფორმაცია მინდა და